დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში რესპუბლიკური პარტია პირველი ხუთეულით ჩაერთო არჩევნებში. მათ დღეს საკრებულოს კანდიდატები დაასახელეს, საზოგადოებას წარუდგინეს და AMC-ის სათავეშია ხათუნა სამნიძე, პარტიის ლიდერი. თამარ კორძაია არის დღეს ჩვენი სტუმარი. ქაბოტონ თამარ, რამდენად გამართლებულია, რომ თქვენ იბრძოლოთ ეს კანდიდატებით საკრებულოსთვის და არ იყოთ მერობის კანდიდატი წარმოდგენილი ამ არჩევნებზე თბილისის შემთხვევაში? მოგესალმებით დიანა, დიდი მადლობა მოწვევისთვის და თქვენ ძალიან საინტერესო შეკითხვა დასვით. ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელსაც არ წარადგინა მერობის კანდიდატი, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ რესპუბლიკური პარტიის როლი და ადგილი ამ არჩევნებში, ამ თვითმართველობის ორგანოებში 2017 წელს არის სწორედ საკრებულოში, იქ სადაც მიიღება თვითმართველობის სფეროში პოლიტიკური გადაწყვეტილებები. ასევე მიგვაჩნია, რომ ძალიან ბევრი მერობის კანდიდატი ერთმანეთს ასუსტებს და აძლიერებს სახელისუფლებო კანდიდატს, ამიტომ ჩავთვალეთ, რომ დამატებით რესპუბლიკური პარტიის მერობის კანდიდატის წარდგენა არ იქნებოდა სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება და ჩვენ პოზიციონირებაში არ დაგვ ხმარებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა, თუ რას შევთავაზებთ საკრებულოში ყოფნის შემთხვევაში თბილისის ამ მომრჩევლს, რა შეიძლება გავაკეთოთ, როგორ დავიცვათ მისი ინტერესი და ჩვენ თვლით, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკური პარტია, რომელიც ფუნდამენტურ საკითხებზე ისაუბრებს და ფუნდამენტურზე, იმიტომ რომ თვითმართველობა, ეს არის პირველი რგოლი დემოკრატიის მშენებლობის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი, საიდანაც იწყება დემოკრატიის შენება. თქვენ ფორმალური კანდიდატის და სახელებას არ იდეთ თავი, ვინაიდან პარტია რაღაც ვერ შეჯერდა რეალურ ან კონკურენტუნარიან კანდიდატზე, თუ რეალობა არის ის მართლაც, რომ ფიქრობთ, რომ საკრებულოშია ახლა მთავარი ასპარეზი და კიდევ ახალი კანდიდატის შემოყვანა არ იქნებოდა სწორი? მე მგონი ძალიან მარტივად ვსაუბრობ ამ საკითხებზე. ჩვენ ვთვლით, რომ ამდენი ოპოზიციური კანდიდატი ერთმანეთს ასუსტებს ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი რესპუბლიკური პარტიის კანდიდატის დამატება არაფერს არ შესწენდა მერობის კანდიდატისთვის ბრძოლას. და ვართ რეალისტები ამ შემთხვევაში. გასაგებია, ალეკო ელისაშვილზე იყო საუბარი, რატომ ვერ ჩამოყალიბდით მის მხარდამჭერად პირველივე ტურში, იმიტომ რომ რეალური საუბრები მიდიოდა მაშინ, როდესაც თავისუფალი დემოკრატების და რესპუბლიკელების ალიანსი შეიქმნა საარჩევნო. ალეკო ელისაშვილი პერსონალურად ძალიან საინტერესო კანდიდატია, ის არის დამოუკიდებელი კანდიდატი და ჩვენ ზოგადად ვთვლით, რომ ყველა სუბიექტს, რომელსაც სურს მერობა, უნდა მიეცეს შესაძლებლობა და თუ ის არის მხარდაჭერილი საზოგადოების მხრიდან, ის უნდა იყოს წარმატებული. მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას მიაჩნია, რომ როდესაც ის არის პოლიტიკური პარტია, დამოუკიდებელი კანდიდატის მხარდაჭერა არ იქნება სწორი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ალეკო ელისაშვილის პროგრამული ნაწილი გულისხმობს იმას, რომ მას არ სურს პოლიტიკურ პარტიებთან აფილირება, მას არ სურს, ის დამოუკიდებელია. აქედან გამომდინარე, დაუსაბუთებელი იქნებოდა პოლიტიკური პარტიის მხრიდან ამ სახის კანდიდატის ღიად მხარდაჭერა მისი, ასე ვთქვათ, ამ კამპანიის ნაწილად გახდომა. მაგრამ ყველაზე მთავარი, ახლა რაც მინდა გითხრათ რესპუბლიკური პარტიის სახელით, არის ის, რომ ჩვენ გულშემატკივრობთ ნებისმიერ პროდასალური ღირებულებების, ანუ ევროპული ორიენტაციის ოპოზიციურ კანდიდატს. ჩვენ გულშემატკივრობთ იმას, რომ იყოს მეორე ტური და მეორე ტურში გავიდეს ისეთი კანდიდატი, რომელიც რეალურად დაამარცხებს კახიკალაძეს. ეს არის ის, რაც რესპუბლიკურ პარტიას ამ შემთხვევაში სურს და რასაც თვლის ყველაზე კარგ გამოსავლად არსებული ვითარება. კარგი, ქაბოტონ თამარ, გაუჩნდება ალბათ მაყურებელს შეკითხვა, იმიტომ რომ ხომ იცით კარგად, რომ ეს პროდასალური ღირებულებებიც ხშირად დაუა დეკლარირებულად ამღირებულებების მიმდევარ პოლიტიკურ ძალებს შორისაც. აი, გაქვთ გამოყოფილი მაგალითად ამ 8 კანდიდატიდან ვისი გამარჯვები, ვისი მეორე ტურში გადასვლის შემთხვევაში იქნებოდით თქვენ მისი მხარდამჭერი? იცით რა, ჩვენ ახლა გამოკვლევების მიხედვით, თუ ვიმშელებთ კვლევების მიხედვით, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციები ატარებენ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ შემთხვევაში არის სამი რეალური კანდიდატი, ეს არის ელენე ხუშტარია, ეს არის ალეკო ელისაშვილი და ეს არის ზალუდემაშვილი. თქვენ სწორედ ამ ხალხის, ასე ვთქვათ, ამ ხალხთან თანამშრომელი ადამიანები ყავდათ ახლა ეთერში. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის პრინციპული არ არის, პრინციპული არ არის რომელი გადავა მეორე ტურში. პრინციპულია, რომ ჩატარდეს მეორე ტური რომელიმე მათგანის მონაწილეობით. უბრალოდ შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის შემთხვევაში ჩვენ გამოცდილება გვაქვს ასეთ, რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი მეორე ტურში მარცხდება ქართულ ოცნებასთან და აი აქ შეიძლება დავინახოთ რისკები. მაგრამ თავარი და უმთავრესი არის ის, რომ თვითმართველობის დონიდან დაიწყოს გარ
გარდატეხა და შეტანეს სიახლის პოლიტიკურ პროცესებში. Და პოლიტიკურ პროცესში სიახლე ვერ შევა თუ თბილისის მერი ისევ იქნება სახელმწიფო კანდიდატი. Ეს იქნება ერთპარტიული მართლობა. Კაბოდონ თამარ, ასეთი კითხვა გამიჩნდა. Თუ მეორე ტურში გადავლენ ქართული ოცნების კანდიდატი კახიკალაძე და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ზაალუ დუმაშვილი, ოცნების ყოფილი პარტნიორები ზაალუ დუმაშვილს დაუჭერენ მხარს. იცით რა, მე მგონი ძალიან ნათულად ლაპარაკობ დიანა რაზეც ვსაუბრობ. კი, მაგრამ მე ნებისმიერ დაუჭერთ შესაძლოა. თქვენ არ გვისმოთ საერთოდ შეკითხოს და არ გვაძლევთ შესაძლებლობას ვთქვათ ის თუ რას ვაპირებთ საკრებულოში და რაზე გვინდა საკრებულოში გავაღმახვილოთ ჩვენი ასე ვთქვათ პოლიტიკური გავახმოვანება. არა, მე კონკრეტულად დღევანდელი ბრიფინგის კვალდაკვალ თორემ ნამდვილად საყვადური არავის არ ეთქმის იმ პრესეთერი ღია ყველა დღევანდელ ბრიფინგზე ჩვენ წარვადგინეთ პირველი თემა თვითმართველობა და საპატრიარქო და ჩვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იქნება სწორედ ამაზე საუბარი საკრებულოში იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ფუნდამენტურად დავსვათ საკითხები როდესაც სხვა პოლიტიკური პარტიები საუბრობენ იმაზე რომ სოციალური დახმარებები უნდა გაიზარდოს და სულ კეთდება აქცენტი თანამდებობის პირების ხელფასებზე პრემიებზე და ასე შემდეგ ასევე წართმევა ჩვენი ფულის თითოეული ჩვენთაგანის ფულის იმ ქონებების იმ ფულის გადაცემა საპატრიარქოს მოთხოვნით კონკრეტული ეკლესიების აშენებლად და ასე შემდეგ ესეც არის ჩვენ ჯიბეებში ხელით ჩაყოფა და ჩვენ გვინდა გავატაროთ ინტერესები რომ ამ დაფინანსებით არ მოგეწონათ ჩემი შეკითხვა არა, ერთი წუთი დავასრულე და ნაციონალური მოძრაობა გადავლენ მეორე ტურში. მე ვთქვი კაპიტ ნებისმიერი პროდასავლური ოპოზიციური ძალის კანდიდატის გამარჯვებას უგულშემატკივრებთ. მე მგონი ძალიან ნათლად თქვი, ეს იქნება ელენე ზაალუ დუმაშვილი თუ ალეკო ელისაშვილი. ჩვენთვის ამ შემთხვევაში სულ ერთია და ჩვენ ვითანამშრომლობთ ნებისმიერ მერთან, რომელიც იმ იდეებს გაატარებს და ეხლა უსვამ შეკითხოს, მათთვის არის თუ არა მნიშვნელოვანი ის თემები, რაზეც რესპუბლიკური პარტია ლაპარაკობს და რესპუბლიკელებს მიგვაჩნია, რომ თითოეული მოქალაქისთვის ჯიბეში ხელის ჩაყოფა ამას გააკეთებს თანამდებობის პირი, ხელფასის და პრემიის სახით. თუ ამას გააკეთებს საპატრიარქოს წარმომადგენელი ეკლესიის დაფინანსების სახით ერთი და იგივეა და ამას ერთნაირად უნდა შევებრძოლოთ. ანუ თქვენ აი ამ არჩევნებშიც, თვითმართველობის არჩევნებშიც, საკრებულოს დონეზეც ეს იქნება თქვენთვის შესაძლოა ეს თემა იყოს წყალგამყოფი კანდიდატის მხარდაჭერის შემთხვევაში, მას როგორი დამოკიდებულება ექნება საპატრიარქოს დაფინანსების თემასთან, როგორ აქამდეც მინდოდა. ძლიერი პარტიები ერიდებიან საპატრიარქოს დაფინანსების თემაზე კვეთდგან ხადებებს. თქვენ კარგად გაიგეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვსვამთ ძალიან მტკივნეულ საკითხებს, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა, ვინ ქმნის პირობებს იმისათვის, რომ სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებისთვის არ არის თბილისში და საქართველოში ადაპტირებული გარემო. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ გვიყოფს ჯიბეში ხელს და ართმევს პენსიის რაღაც ნაწილს ჩვენს მოქალაქეებს. ამას ვინც არ უნდა აკეთებდეს, ხმა უნდა ამოვიღოთ ყველას მიმართ ერთნაირად. და 2016-2017 წლებში მარტო თბილისის საკრებულოს აქვს 180 ათასი კვადრატული მეტრი მიწა გადაცემული უსასყიდლოდ საპატრიარქოსთვის. ამაზე რატო არ ბედავს არავის საუბარს? ამაში რატო არ გვიდგას გვერდში არც ერთი პოლიტიკური პარტია? რატომ არსებობს ტაბუირებული და ხელშეუხებელი თემები? მე გეტყვით რატომ და რატომ ეს წინააღმდეგებდა ჩვენი არსი თვითმართველობა ძლიერი ნიშნავს იმას, რომ საკუთარ საკითხებზე მოქალაქეები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას და როცა ძლიერი იქნება თვითმართველობა, მოქალაქეები თვითონ გადაწყვეტავენ, მისცენ თუ არა ეს ფული კონკრეტულ სუბიექტს თუ დააფინანსოს საკუთარი გზები, გაიზარდოს სოციალური შემწეობა თუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს შეუქმნან ადაპტირებული გარემო. მეტი დამოუკიდებლობა არც ხელისუფლებას ცენტრალურს და არც საპატრიარქოს არ მისცემს შესაძლებლობას ასე წაიტაცოს და მიიჩვისოს ჩვენი ქონება. კაბოდონ თამარ, მე გპირდებით რომ სხვა პოლიტიკურ ძალებთან ერთად თქვენ ძიგნებით ჩვენი სტუდიის სტუმრები, იმიტომ რომ ჩვენ მრავალფეროვანი ფორმატები გვაქვს წინა საარჩევნოდ მომზადებული. დიდი მადლობა უნდა დაგეჩვენებოთ არაგვაქვს და ჩვენ უფასო სარეკლამო დროი. ბოლო ფრაზას ვიტყვი, ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ხელისუფლება, ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი თვითმართველობა და ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ეკლესია. ეს არის ჩვენი ძირითადი სურვილი. ძალიან დიდი მადლობა თამარ კორძაიას, დღის ამბები დასრულებულია. ჩვენ ხვალ 2-ზე და 4-ზე შევხვდებით ერთმანეთს. აღამოს კი თქვენ გელოდებათ ნინო ჟიჟილაშვილის პოლიტმეტრი.